კარგად დაისვენე? სად იყავი, საბო? მადრიდში. მადრიდში? რა გააკეთე მადრიდში? მეგობრებთან ერთად ვთამაშობდი. არ მესმის, საბ? მეგობრებთან ერთად ვთამაშობდი. ვაუ, კიდე რა ნახე მადრიდში? სად იყავი წასული? მადრიდის სტადიონზე. მაგარი ბიჭი ხარ. კახი, როგორ დაისვენე? კარგად. სად იყავი? მადრიდში. და რა ნახე მადრიდში? ბერნაბეუ და ქალაქი დავათვალიერე. მოგეწონა? ყოჩაღ, მაგარი ბიჭი ხარ. დანი, როგორ დაისვენე? სად იყავი? სახლში? ხო. ვისთან ერთად ერთობოდი? ძმასთან. შენ ძმასთან ერთად? კარგი იყო ახალი წელი? კი. გიხარია ვარჯიშები რო დაგეწყო? სანი, კარგი იყო დასვენება? კი. სად იყავი? ესპანეთში და მადრიდში. კარგი იყო მადრიდი? კი. რა ნახე მადრიდში დე? ფორმები და ფორმები? კიდე? იყავი სტადიონზე? კი და სტადიონზე ბერნაბეუზე. მოგეწონა? ვისთან ერთად იყავი? ოჯახის წევრებთან. დაჩი, როგორ დაისვენე? კარგი იყო? დაჩი, როგორ დაისვენე? კარგად. სად იყავი? სოფელში. სოფელში იყავი. კარგად გაერთე? გიხარია რომ ვარჯიშები დაიწყო? როგორ დაისვენე? კარგად. გიხარია ვარჯიშები რო დაიწყო? კი. გამომხედე? როგორ დაისვენე? კარგად. სად იყავი ახალ წელს? ქუთაისში. ქუთაისში. გიხარია ვარჯიშები რო დაგეწყო? კი, ძალიან. როგორ დაისვენე? კარგად. სად იყავი? ეგვიპტეში. ეგვიპტეში? მაგარი იყო? კი. გიხარია ვარჯიშები რო დაიწყო? კი. ყოჩაღ. კირილ, ყველაზე მეტად რომელი მწვრთნელი მოგწონს ჩვენთან? ნოდო. ნოდო? ყველაზე მეტად ვისი ხაზი გიჭირს? ხაზი რა? ანუ ვარჯიში. ვარჯიში, აქ რო ვარჯიშობ. ხო. ნოდო რო ასწავლის, აი იქ, აი აქ რო არის გვერდზე. ხო, გიყვარს ნოდო? კი. ყველაზე მეტად რომელი მწვრთნელი მოგწონს ჩვენთან? ნოდო. ნოდო? გიყვარს ნოდო? კი. რატო? იმიტომ რომ ჩემი მამაა. შენი მამაა? ბაზარე, როგორ დაისვენე? კარგად დავისვენე ახალ წელს.